მოგესალმებით, ძირფასებო, მე ვარ ნინი და დღეს მე და თქვენ გვაქვს ცხელი სენდვიჩების მუკბანგი. დავიწყოთ, არ ვიცი რამდენს მოვერევი, მაგრამ ნახეთ. გარეთ თოვს. მაგიდა კემბრიელი სენდვიჩების დღე მაქვს. და არ წახვიდე. ერთად გავაკეთეთ მე და თქვენი სენდვიჩები. ჩემს მეორე ვლოგების არხზე. სიმწარე პატარა წიწაკუნას სახით არის გემრიელი უბრალოდ და როგორ ხდება ეს ერთჯერადი ყავა დღეს თბილისში თოვს არ ვიცი თქვენ საცხოვრებთ, მაგრამ ჩვენთან დღეს თოვს და მე ისე მაბედნიერებს, ისე მახარებს, რომ მეტი არ შეიძლება. მიუხედავად იმ ყველაფრის რაც ხდება. მე ვთვლი, რომ ჩვენ არ უნდა დავკარგოთ სიხარულის განცდის უნარი. რაც არ უნდა ხდებოდეს და ანუ ისეთი მომენტია, რომ არიან ადამიანები, რომლებიც განშიან სხვას, რომელიც ცხოვრებას აგრძელებს და თვითონ სამ დროს ცხოვრობენ. მე დიდი ხნის წინ მივედი მაგ აზრამდე, რომ კი, ცხოვრება არის ძალიან რთული. ხდება ძალიან ბევრი, ძალიან დიდი უბედურება ცხოვრებაში. მაგრამ ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. ან უნდა ვიცხოვროთ, ან თავი მოვიკლოთ, ან ამი გავაკეთოთ. მაგალითად ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ რასაშინელებაა, როცა რომ ეხლა უკრაინაში ეს უბედურება ხდება, ეს მართალია, აბსოლუტურად გეთანხმებით და ძალიან დიდი საშინელება. მაგრამ ამ დროს ეს ადამიანი არაფერს არ აკეთებს, გარდა იმისა, რომ ამას ამბობს და სხვა ადამიანებს ამუნათებს. მე ვთვლი, რომ ან უნდა გავაგრძელოთ ღირსეულად ცხოვრება, ან წავიდეთ ომში და დავეხმაროთ თუ შეგვიძლია, ან დავეხმაროთ ისე როგორც შეგვიძლია. და მე ვთვლი, ერთ-ერთი დახმარება არის ცხოვრების გაგრძელებაც, იმიტომ რომ აირო გაჩერდეს ყველაფერი. ეს არაფერს არ იქნება ჩემი აზრით კაი. ამას ვთვლი მე პირად პრობლემებზეც. როცა ცხოვრებაში ყველაფერი ცუდადაა, მაშინაც ჩემი აზრით უნდა გაგრძელდეს
ყოველდღიური რუტინა. ანუ მე რამე გამიჭირდეს ძალიან. არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ აი მე როგორ თავს პროსტა. დიდი ფანტალებით, არანაირი სურვილი არ მაქვს, მე რამე გამიჭირდეს, რომ ჩემაშვილებმა ცხოვრება გლოვაში გაატარონ. ასევე მე ვიცნობ ერთ ბლოგერს ვუყურებ. რუსი ბლოგერია, რომელსაც ბავშვი ყავს, DCP აქვს. ცერებრალური დამბლა. და ბავშვი ვერ დადის, ვერ ჭამს. ტრახეოს და მოუყენია. საფეთქს მოუყენდა მამა. ბალე მამასაც დავიმატებ, და არ მიყოფა. შეიძლება იყოს ხო ახლა ამაზე უარესი ამ ბავშვის მშობლებისთვის. როგორც წესი, ეგეთ შვილებს მამები ტოვებენ ხოლმე, მაგრამ აქ ერთეული მამა და ერთად ცდიან. მუშაობენ, დასასვენებლად დადიან. რამდენად შეუძლეს ცხოვრობენ, მოკლედ. ვიღიმებიან ცეკვავენ და ძალიან ბევრი უწევს ხოლმე ამ დედას, რომ რა გამხერება, რაც ცეკვება, ცუდი ხარ, არასერიოზული ხარ. პრობლემას სათანადოდ არ უყურებ. რადგან ეს გოგო პასუხობს ხოლმე, რომ რა ვქნა, ანუ დავჭდე და დავიწყო გლოვა. ჩემი შვილია, ჩემთან არის გარკვეული დრო და მე მინდა რომ მან ტილში კი არ გაატაროს, ანუ გლოვაში კი არ გაატაროს თავის ცხოვრება, რომ მე ვიგლოვო ის ცოცხალი, არამედ ვიცხოვროთ ჩვენ ყველა. მე ძალიან მომწონს. დავუყურებ, ძალიან მიყვარს ეგ გოგო. ზუსტად იმის გამო თუ როგორიც არის. მაგ თავისი აღქმის მიუხედავად. ასევე არიან ადამიანები, რომელსაც თავს დაატყოთ რაიმე უბედურება, დაავადება და ამ შემდეგ. და ისინი ღირსეულად აგრძელებენ ცხოვრებას. მითხარით ახლა როგორ უნდა ვიწუწუნო მე და თქვენ. ვისაც ეგეთი პრობლემა სინამდვილეში არ აქვს. მე მეუბნები ახლა მე წუწუნებო. როცა საუბრობ ჩემს
ფინანსურ მდგომარეობას. სინამდვილეში მე არ ვარ წუწუნი ადამიანი. მე არ მიყვარს წუწუნი. ვიცი ადამიანები ვისაც უყვართ, მაგრამ მე არ ვარ ეგეთი. სხვადასხვის არის კვლევა, რომელიც ამტკიცებს, რომ წუწუნა ადამიანები დიდხანს ცოცხლობენ. რატომ? იმიტომ რომ რასაც განიცდიან, იმას ამბობენ და განიტვირთებიან. ერთგვარი ფსიქოთერაპია, ასე ვთქვათ. მე უბრალოდ ვამბობ ხოლმე იმას, რაც არის და ისე როგორც არის, რატო იმიტომ მეკითხებიან. მეკითხეს ეხლაც YouTube-ი შენთვის შემოსავლის წყაროა. თუ არის საყვარელი საქმე და მე ვუპასუხე სრულიად გულწრფელად. და კომენტარებში იყო ბრალდებაც. და ასევე ასეთი კომენტარებში ნუ წუწუნებ. არ წუწუნებ, უბრალოდ ვუპასუხე. უბრალოდ დავაფიქსირე აზრი იმაზე, რასაც მკითხეს. რატომ რეალია? პასტა ვერც კი გადმოგცემთ. აუცილებლად მოამზადეთ. ძალიან მარტივია, დიდი არაფერი არ სჭირდება. შეგიძლიათ ნებისმიერი ამით გააკეთოთ. ჩვეულებრივი ყვავით, კეტრით, პალმირით, ან ბულგარულით, რითიც გიყვართ მოკლედ. ამას ქონდა ჟავი კეტრი, იმიტომ რომ როცა ცხალი არ იყო, ხახვი, პომიდორი, კეჩუპი, მაიონეზი და ყველი. ძახი კიდე. შუაში. აი ასე. არ ვიცი როგორი ხმა აქვს ამას, იმიტომ რომ შეიძლება არ მოგეწონთ. ამიტომ ნახევარს ისევ ჭამბო არ ვარჩევ. და არ მიყვარს გაურჩეველი. აი ისე თავს. რომ არ ვიცი. შიგნიდან მეუფლება. საოცარი სიმშვიდე. როგორიც არასდროს. როცა თავს. მე სულ ვამბობ, რომ უნდა მეცხოვრა ისეთ ადგილას, სადაც თავს. სადაც არის ხოლმე დიდი თოვლი. წელს გურიაშიც დიდი თოვლი იყო. რაჭაში. კიდე სად იყო დაწერეთ. ოღონდ ისეთი ადგილი მინდა, სადაც სულ ყოველდღე მთარს არის დიდი თოვლი. საღამოები. როცა უბრალოდ დავჭდები. ფეხებს მიუშვერ ხუმელს და ტექსტს ავეკითხავ, ვაიმე. რა ბედნიერი ვიქნები. ვერც კი წარმოიგენთ. ისე გიმრიალ ჭამე. შემიძლია ისიც ჩავიტანო, მაგრამ უკვე ზედმეტი იქნება. ამიტომ მაგას შევინახავ და შემდეგ ჭამაზე შევჭამ.
ვინც დაინტერესება დედა ჩემი აჭამს ეგეთ რაღაცებს ანუ ძეხს მაიონეზს შაურმას ჩემი გაკეთებული შაურმა შეჭამა ერთხელ მოხაშული ქათმით და მაგაზეს ვქვა რომ არ მესიამოვნაო ანუ გვაქვს ხასახში ლობიო და მაგალითად მისი აზრია რომ როგორ შეიძლება სენდვიჩი ჭამო როცა სახში ლობიო გაქვს ასეთი ჯანსაღი და სასარგებლო მაგრამ ეს ხანერად ფიქრობ ეხა გაჩვენებთ გარეთ როგორ თოვს იმიტომ რომ შეიძლება ამ ვიდეოს საფხულში უყურებთ არ ვიცი ეს შესანიშნავი გზა ვიდეოებით რო შემოგზავროთ რომ მე ახლა ვიდეოს ვიღებ და შეიძლება ადამიანი უყურებს სულ სხვა დროს და მინდა რომ თუ სხვა დროს უყურებთ აი ეს გაჩვენოთ ეს საოცრება ასე ლამაზად არც კი ვიცი ბოლოს როდის უთოვია და გაჩვენოთ თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით გამოიწერეთ არხი მიყვარხართ ძალიან კოცნით და დროებით გემშვიდობით მეგონა რომ ამას მივატანდი დამრჩა მაგრამ ვერა იმდან გემრიელი იყო აი ცოტა სიმწარის გარდა არაფერი არ სჭირდებოდა просто силомაზე ყვავილები და თოვლი ესე მიყვარხართ და ეს სამყაროც მიყვარს უსამოდ მიყვარს უსამოდ